შემდეგი ამანათი ძალიან მძიმე და ასე როგორც ხაღუნობს იქ ბოლტებია ალბათ. კაი, მოდი გავხსნათ და ვნახოთ. ამაშიც ერთი ყუთი დევს. და ნახოთ აბა ამ ერთ ყუთში რა არის. ვაი, ვაი და ვაი. აჰა, მოდიო, რა გავხსნათ ახლა ეს ყუილად. აი ესეთი თარო ამოვიდა. აი ესეთ თაროს აწყობ წიგნები და რაღაცები რო დაალაგო სახლში. ასაწყობი თარო არის. ეხლა გადავიდეთ აქეთკენ. შემდეგი ამანათი, აი ამას ეგრევე ეტყობა, რომ ჩაფხუტია. აი ეგრევე ეტყობა, ნახე ფორმაზე თქვენ შეატყობთ. და ნუ ხელს რომ მოკიდებ კიდევ ვაფშე. ან ჩაფხუტი უნდა იყოს და ან მეშლება. ნახოთ რა არის. ნახე რა მაგა თავისი ჩანთა მოყვება და ამ ჩანთაში დევს სავარაუდოდ ჩაფხუტი. ხო, ჩაფხუტია. მე მგონი ჩაფხუტია. ხო, ჩაფხუტია, თან საკმაოდ კაი ხარისხი ჩანს. ოღონდ ეს როგორი ჩაფხუტია, რისი ჩაფხუტია ეს? სნოუბორდი ესეც. აა, ზამთარი რომ მოდის ახლა და მოვიდა უფრო სწორად და მალე გავა, მაგასთან დაკავშირებით ჩაფხუტები, ნახეთ, შიგნით კაი ჩასაფენი აქვს, თეთრი ფერია, ეს უკან არ ვიცი რაში გამოიყენება, უკან რაღაც დასარეგულირებელიც აქვს და ნუ ხარისხი არ ვიცი ახლა მე სნოუბორდზე არ ვკატაობ ხოლმე და არ მიყვარს საერთოდ ეგ სპორტი და ვინც დაკავებული ხართ მაგითი, შიგნით ძალიან თბილი და ღონღულაა და ნუ არ ვიცი, მე მგონი კაია, არ ვიცი. ასე ვთქვით. ხარისხი კაია, შეფუთვა კაია და რავი, თავისი ძალიან თბილი და ღონღულა ჩანთაც მოყვა.